საღამო მშვიდობისა, ტელერადიო კომპანია ობიექტივის პირდაპირ ეთერშია სტუდია ნომერი 8, რომელსაც უძღვები ჟურნალისტი ილია ჩაჩიბაია. დღეს გვექნება ძალიან მნიშვნელოვანი თემა და ჩვენს მაყურებლებს და რადიო მსმენელებს ტრადიციულად, როგორც ყველა ეთერში, შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ ნომერზე 557 88 55 88. ისე გადის ჩვენი პოლიტიკური სპექტრის ცხოვრება, თუკი პოლიტიკური ცხოვრება შეიძლება ამ ყველაფერს დავარქვათ, რომ მათ ერთხელაც არ გაახსენდებათ ჩვენი საზოგადოების ყველაზე გამორჩეული და განსაკუთრებული წევრები. ესენი არიან პენსიონერები. როგორ ცხოვრობენ დღეს საქართველოში პენსიონერები? არის თუ არა შესაბამისი გარემო, რომელიც უზრუნველყოფს ღირსეულ სიბერეს ჩვენი ქვეყნის ვიმეორებ გამორჩეული წევრებისთვის და სწორედ ამ კითხვას დავსვამთ დღევანდელ გადაცემაში, რაზეც პასუხისთვის ეთერ სიამოვნებით დავუთმობთ პენსიონერებს. ამ გადაცემის მომზადება მე გადავწყვიტე, იმიტომ რომ რამდენიმე დღის წინ სოციალურ ქსელში ვნახე ერთი უბრალო ემიგრანტის ნათია ჯალაღონიას ვიდეო, რომელიც სწორედ ამ თემას ეხება. და ამ ვიდეოში ის ყვება, როგორ ცხოვრობენ მაგალითად დიდ ბრიტანეთში პენსიონერები და შემდეგ ადარებს საქართველოში პენსიონერების ცხოვრებას. მინდა დასაწყისში ეს ვიდეო შემოგთავაზოთ და შემდეგ უკვე ეთერში ზარების მიღებისთვის ვიქნებით ჩვენ მზად. სიმართლე გითხრათ, გაერთიანებული სამეფო ჩემთვის იდეალური სახელმწიფოს მოდელი საერთოდ არ არის, მაგრამ ერთი კუთხით ნამდვილად მინდა მას ვგავდეთ და ეს არის ღირსეული სიბერე. უამრავ ხანდასმულ ადამიანთა მქონია შეხება და უამრავჯერ დამწყვეტია გული, როცა მახსენდება ჩემი ქვეყანა და ქუჩაში მოწყალების სათხოვნელად გამოსული ბებო-ბაბუები. რამე თუ აუტანელია ჩემთვის საქართველოში სწორედ ამასაკის ადამიანების ასეთი ცხოვრება. გაერთიანებულ სამეფოში ყველა იდეალურად არ ცხოვრობს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასაკიანი ადამიანები მოწყალების სათხოვნელად ნამდვილად არ დგანან ქუჩაში. გარდა იმისა, რომ სახელმწიფოსგან მიღებული პენსია საკმაოდ მაღალია, ამას ემატება სხვადასხვა ტიპის დახმარება და კერძო პენსიაც. ჯანდაცვის სისტემა თითქმის სრულიად უფასოა, რაც მოიცავს ექიმთან ვიზიტებს, ოპერაციებსა და მედიკამენტებს. პენსიონერები იღებენ შეღავათებს ტრანსპორტზე, სხვადასხვა სოციალურ თუ კულტურულ აქტივობებზე, ასევე გადასახადებზე, მაგალითად ზამთარში გათბობაზე. უამრავი ადგილობრივი სათემო ცენტრია, სადაც ხანდაზმულები მოხალისეობენ, მონაწილეობენ სამოგზაურო პროგრამებში და თავს მუდმივად აქტიურად და სოციალურად გრძნობენ. ასე ვიტყოდი, ხანდაზმულები არიან დაფასებულები და დამოუკიდებლები. აი ვიდეოში რო ქალბატონი ნახეთ დასაწყისში, სრულიად მარტო ცხოვრობს, 80 წელს არის გადაცილებული. აკითხავს მომვლელი და იდეალური პირობები აქვს. და რაც უნდა აღინიშნოს, სწორედ საპენსიო ასაკში ძალიან ბევრი მათგანი მოგზაურობს კიდეც. რომ შევაჯამოთ, გაერთიანებულ სამეფოში დიდი ასაკი არ მიიჩნევა რაღაცის დასასრულად, პირიქით ეს ცხოვრების რაღაცა სხვა ეტაპია. შესაძლებელია, ეს ქვეყანა საერთოდ არ არის იდეალური მაგალითი, მაგრამ არის ის, რაც საკუთარი თვალით მინახავს და რაც მაფიქრებინებს, რომ ძალიან ბევრია სამუშაო საქართველოში, რომ ადამიანებმა ღირსეული სიბერო შეძლონ. ერთი ქვეყნის დიდი ბრიტანეთის მაგალითი მოვისმინეთ ამ ვიდეოში, რომელიც ძალიან საინტერესო იყო ჩემი აზრით, შედარება, ვთქვათ, უცხოეთში მცხოვრებ პენსიონერებსა და საქართველოში მცხოვრებებს შორის. და მოდით ამ დროიდან უკვე შეგიძლიათ დაგვირეკოთ ნომერზე 557 88 55 88 ეკრანზეც გამოჩნდება ჩვენი ნომერი და შესაბამისად მოусმენთ ამ გადაცემაში პენსიონერებს და არა მარტო პენსიონერებს. ყველასთვის ღია ეს გადაცემა იმისთვის, რომ შევაფასოთ დღეს ამ ადამიანების ცხოვრების დონე. და დაინტერესებულია თუ არა სახელმწიფო საერთოდ, რომ გააუმჯობესოს მათი მდგომარეობა. პოლიტიკოსები ზოგადად ყოველდღიურად ხომ აი რამდენ თემას ვხედავთ ხოლმე, რომ წინ არის წამოწეული და აქტიურად შუქდება და სინამდვილეში ეს არის თუ არა ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ვთქვათ, უფრო აქტუალურია, უფრო მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებს, ვინც ასაკში არიან, მთელი ცხოვრება იშრომეს, ცხოვრების დონე ავუმაღლოთ და ამ კუთხით ოპონირება გაუწიოს ოპოზიციამ მთავრობას და მთავრობამაც რაღაც პროგრამები შეიმუშაოს. ხდება თუ არა ეს? ზარია გადაცემაში, გისმენთ? თქვენ ეთერში ხართ, ობიექტივი გისმენთ, შეგიძლიათ დაიწყოთ საუბარი. გამარჯობა. გამარჯობა ბატონო ილია. დიახ. გამარჯობა ბატონო. მოგესალმებით, ისაუბრეთ. მოგესალმებით ბატონო ილია, თქვენ გადაცემას ძალიან თქვენ ტელევიზორს ხმა გამოურთეთ, ხომ ხედავთ, აი გვაფერხებს ეს საკითხი.
ხმა აბსოლუტურად გამოურთეთ ტელევიზორს და დაიწყეთ საუბარი. ხო, თქვენ პარტიას ძალიან ვაფასებთ, ძალიან ეროვნული ხალხი ხართ. დიახ. მადლობა. შეკრებილი მან მე გირეკავ ნიჩბის ხეობიდან გირეკავ, აი მცხეთის რაიონი, სასიამოვნოა. დიახ. ტელევიზორს გამოურთეთ ხმა, ტელეფონში მესაუბრეთ, გთხოვთ, აი გვაფერხებს ეს. კი გენაცვალე, ახლავე გამორთავ, ხმას გამოვუთ. დიახ. კი ბატონო, დაგელოდებით თან. აქვე ერთ-ერთმა ზარის ავტორმა ამას წინათ ჩვენ ეთერს გარეთაც პასუხობთ ხოლმე და ასეთი რამ გვიპასუხა, რომ ტელევიზორს ხმა რომ გამოურთო, მე როგორ გავიგონო წამყვანთან საუბარიო და როგორ გაიგებ და ტელეფონით ეხლა როგორც ვსაუბრობ ტელეფონით ეს ეთერში გადის შესაბამისად. გისმენთ ახლა განაგრძეთ. ეხლა ვეგენაცა, ეხლა. აი რამდენ დროს ვკარგავთ, ხომ შეიძლება ეს დასაწყისში უფრო მარტივად გაკეთდეს, მოემზადოთ, გამოურთოთ მარტივად ტელევიზორს ხმა და ისაუბროთ, ტელეფონში ვისაუბროთ, ძალიან გთხოვთ. 557-58-95-88, როგორ ცხოვრობთ, მიუმართავ პენსიონერებს, როგორია დღეს თქვენი ცხოვრების დონე, იმ პენსიით, რასაც იღებთ, ახერხებთ თუ არა ღირსეულთან, სრულფასოვანთან მიახლოებულ ცხოვრებას მაინც. ზარია გადაცემაში, გისმენთ? მოგესალმებით ბატონო. მოგესალმებით, ქალბატონო. დიდი მადლობა, აი ეს გადაცემა მითხარ, ძალიან კარგია. რაც ჩვენი პენსიონერების შედარება როგორც შეიძლება დასავლეთის პენსიონერებთან. ჯერეთი დასავლეთი ჩვენ ქვეყანაში მიდარი ქვეყანა, ომები რაც ჩვენ გვინახია იმას ის ომები არ უნახია, მეორე ის რომ ჩვენი ქვეყანა რაც იყო ჩვენ ქვეყანაში ქონება, ის გააჩერდა, გაიტანა, ხო და დაარჩევა სახელმწიფო გახატაკებული. ამ გახატაკებულ ქვეყანაში მადლობა, თქვენ ძალიან ცუდად ისმის სამწუხაროდ თქვენი ხმა, მაგრამ რაღაც ნაწილი საუბრისა გავიგეთ, დასავლეთის ქვეყნებს ვერ შევადარებთ, ამბობთ თქვენ და ნამდვილად ასეა. ახლა მე გადავხედე გადაცემის დაწყების წინ, მაგალითად, რამდენია პენსია ევროპულ ქვეყნებში და განვითარებულ ქვეყნებში და ძალიან სენსაციური მაჩვენებელია. ლუქსემბურგში მაგალითად 2575 ევროა პენსია, ფინეთში 1700 ევროა. გერმანიაში, საფრანგეთში, ესპანეთში 1400 ევროა, ხომ? ჩვენ არ ვამბობთ ახლა, რომ ასეთი მაღალი უნდა იყოს პენსია, ნამდვილად არ შეუძლია ეს ქვეყანას, მაგრამ ის მაინც ხომ შეუძლია, რომ ყოველთვიურად 20 და 35 ლარის ნაცვლად გაიზარდოს უფრო მეტი მაჩვენებლით, რომ ნელ-ნელა სული მოითქვას პენსიონერმა და ამავდროულად ინფლაცია და ფასები რომ ყლაპავს ყოველ მატებას პენსიისას, ეს არ ხდებოდეს ასე. ამას ვამბობთ ჩვენ და დაფასება ხდებოდეს პენსიონერების, დაფასება. აი ჩვენ ხედავთ, რომ მოგზაურობასაც კი ახერხებენ პენსიონერები უცხოეთში, მშვიდად ცხოვრობენ, თვიდან თვემდე არ ფიქრობენ არც საკვების შეძენაზე, ზოგიერთ პენსიონერს ტკბილეული ენატრება და ტკბილეულს რომ ვერ ყიდულობს, ასე კი არ არიან. და ცუდია, ჩვენ უნდა მოვთხოვოთ სახელმწიფოს, ნელ-ნელა მოდის ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ის დრო, როდესაც უფრო მომთხოვნები უნდა გავხდეთ სოციალური საკითხების თვალსაზრისით. თორემ თუ ვიტყვით, რომ ნუ ახლა ბევრი გამოიარა საქართველომ და ამიტომ რას ვიზამთ მერე სიღარიბეა და იყოს, ასე არაფერი არ გამოვა, მომთხოვნები უნდა ვიყოთ. ზარია გადაცემაში, გისმენთ? თქვენ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დაიწყოთ საუბარი, ობიექტივი გისმენთ? არ არის. თქვენ გისმენთ, დიახ, გამარჯობა. გამარჯობათ. გისმენთ, ბატონო, რატომ არ საუბრობთ? გისმენთ? კი, ვისაუბრობ, კი, მასალეთ პატარა გიგო. კი, რა გამოიწვევთ რა შეხვედრები? გისმენთ, არ გთიშავთ, არა? გისმენთ? რომ ლაპარაკობენ. კარგით, აი ახლა უნდა გაგთიშოთ უკვე, იმიტომ რომ ტელევიზორის ხმას ელოდებით და სამწუხაროა ეს ამდენი თხოვნის შემდეგ მაინც ტელევიზორისთვის ხმის გამორთვა არ გსურთ. ტელევიზორს ხმა გამოურთეთ, ტელეფონში მესაუბრეთ. ტელევიზიით დაგვიანებით მოვა ხმა.
ხოლო ტელეფონში თქვენს გაიგონებთ ჩემს კითხვას და მეც გავიგონებ თქვენს სათქმელს და ეს რა თქმა უნდა პირდაპირ ეთერში იქნება ეს დიალოგი. ტელევიზორს ხმა გამოურთეთ. სხვა შემთხვევაში ვერ შედგება ჩვენი კომუნიკაცია პირდაპირ ეთერში. 557-45-55-98 ეს გახლავთ გადაცემის ნომერი. ვსაუბრობთ პენსიებზე, ვსაუბრობთ პენსიონერების ცხოვრებაზე. ხელმისაწვდომია თუ არა ჯანდაცვა მაგალითად. ხელმისაწვდომია თუ არა დასაქმება პენსიონერებისთვის. რატომაც არა, ვისაც შეუძლია, რატომ არ უნდა იმუშაოს. თუ ვთქვათ, ესეთი პრობლემატური მიდგომა აქვს დამსაქმებლებს, რომ ადამიანი თუ ახალგაზრდა არ არის, 40 და 45 წლის შემდეგ ასეთი კადრი უბრალოდ არ ჭირდებათ, არ უნდათ. ხდება თუ არა ეს? ჩემი აზრით ხდება. მოგზაურობაზე, როდესაც მიდის საუბარი ვიღაცას, შეიძლება ჩაეღიმოს რა დროს მოგზაურობაა, როდესაც კვებისთვის არ გრჩება, ხანდახან თანხაო, ასეთი შეფასებაც აქვს ზოგიერთ პენსიონერს, მაგრამ ეს მნიშვნელოვანია ჯანმრთელობისთვის. წელიწადში ერთხელ მაინც შიდა კურორტებზე თუნდაც საერთაშორისო თუ არა, ხომ უნდა შეეძლოს პენსიონერს დასვენება, რომ ჰაერი გამოიცვალოს და ეს მისთვის უკეთესია სიცოცხლის ხანგრძლივობისთვის. კიდევ ერთი პრობლემაა არასრულფასოვანი კვება. პენსიონერებისთვის განსაკუთრებით ეს მძიმეა, დროთა განმავლობაში დაავადებებს იწვევს და უფრო და უფრო ღრმავდება ეს ჯანმრთელობის პრობლემები, რაც ადამიანს ექმნება ასაკში. ამიტომ არ შეიძლება არასრულფასოვანი კვება, ხოლო 350 ლარით როგორ უნდა უზრუნველყო მეორეს მხრივ სრულფასოვანი კვება. ზარია გადაცემაში, ობიექტივი გისმენთ. გამარჯობა. იცი რა მინდა შვილო. არ შეიძლება ამ პენსიონერებისთვის თანკერო იყოს. რაღაცა მაღაზიები ან მარკეტები. საერთოდ ასე ღარიბი ხალხისთვის ხო შეიძლება. არ შეიძლება ასეთი ან მეორადი არ რაღაცა პროდუქტი ძალიან უჭირს. ხო შეიძლება საზოგადოებრივ ხდება. საინტერესო ინიციატივა. აი რო დილიდან საღამომდე ვარ გაიყიდა ის პროდუქტია გამოიტანო და დააგაჭირებული ხალხს ეცნობდა. აი თქვენ როგორ ცხოვრობთ მაგალითად? თქვენი ცხოვრების შესახებ მეამბეთ. მე ფილოგრესს დავცელოთ უყოფოს ჩემი შვილები. დავცელოთ ისინი გვეხმარებიან თორემ აფრით ელვიზავდი ვერ დავეხმარებოდი 100 წელი მეგრელი სიძე მყავს მეც და გაახარა ღმერთმა და პატივსცემენ და ძალიან კარგად აი ხალხი ძალიან კაი ადამიანები უყარან და პატივისცემა არ მაკია ხალხისგან და შვილებიდან შვილო მადლობა ფასამის ქალბატონო თქვენ როგორ აფასებთ საქართველოში პენსიონერების ცხოვრებას? ძალიან ცუდად შვილო არანაირად 350 ლარი 50 ლარი 25 მოვიმატე და ისეთი პასებია ბაზარში სიკვდილის პასებია რაფერი თქვა სხვა არანაირად სულად იმიტომ ვინა გამდრადეჯერ შვილები და ტირილი მომდენებია იმაი პასებია აი გამოსავალს რაში ხედავთ? გარდა ამისა იმიტომ რომ უნდა მიექციოს ყურადღება კაცო რისთვის 16 წელი ვიმუშავე, უცხოეთის საჯივრად 16 წელი რაღაცა დოლარს ყოჩოკვედი მეჩემებული ჩემი იმი და ასე რაღაცა ეთხო შექმნა ხალხმა თვითონაც ხო დაბერდებია ღმერთმა დააბერდა ღმერთმა კარგად გამყოფოთ თქვენს და ყველა ოპოზიციას პოზიციას ყველა კარგად იყო და რასისულელი თივად რა პატარა მომწოცხელი განაცემა ხშირად ვიყურებ და ხაროთ ღმერთმა ახალგაზრდები ხარ და თქვენი ინიციატივა უნდა გამოიჩინოთ, რომ თქვენ უკვე საღი ოპოზიცია ხართ, ნამდვილად ჯანმრთელი ოპოზიცია ხართ. ესენი არ არიან ოპოზიცია, ესენი არიან ის სტამების ხალხი მეტი არ არის. მადლობა. დიდი მადლობა თქვენ რომ დაგვიკავშირდით. პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ დაგვირეკოთ ნომერზე 557 88 55 88. როგორ ცხოვრობენ დღეს ქვეყანაში პენსიონერები? სწორედ ამ მიმართულებას ეძღვნება ჩვენი გადაცემა და ეს არის ერთგვარი სათქმელი ხელისუფლების მიმართ, ოპოზიციის მიმართ ამ გადაცემაში, რომ ცოტა გამოვაფხიზლოთ, ცოტა შევასმინოთ, გავაგონოთ, რომ ისე იოლად არ არის საქმე, როგორც მათ უნდათ დახატონ. ყოველდღიურად ახალ ამბებში რა თემები ხდება, ამ თემების 99% არ მიდის ადამიანის გულთან. ამიტომ გადავწყვიტე მე ეს თემა მომიმზადებინა დღეს. იმიტომ რომ ეს აინტერესებს დღეს
პენსიონერსაც და პენსიონერის შვილსაც და ახალგაზრდასაც აინტერესებს. იმიტომ რომ ადრე თუ გვიან ხომ თავადაც დავბერდებით ყველანი. ზარია ეთერში გისმენთ? ალო, გამარჯობათ. მოგესალმებით. ახლა თქვენ თემასთან დიახ, მიმართებით ვისაუბრებთ, დიახ. პენსიონერებს ახლა სიკვდილის ნატრულობა, მაგრამ ეშინიათ. იმიტომ კი არა რომ მოკვდება. იმიტომ რომ მე დასამარხი ფული არ აქვს. მიწა აქვს აყიდელი, კუბოს აყიდელი, ამის ფული არ აქვს და ჯობია სასხა გადავარდნენ. პატრონი არ აქვს. დიახ. დასამარხი ფული არ აქვს. თქვენი აზრით, როდესაც სახელმწიფო ამბობს, რომ მე ბევრი ფული არა მაქვს და ამიტომ 350 ლარი იკმაროს პენსიონერმა და თვითონ ინიშნავს 14000 ლარამდე ხელფას პარლამენტში, აი აქ როგორი არის მიდგომა? ეს არის დასაჯერებელი, რომ ფული არა გვაქვს ბატონო და ამიტომ პენსიები დაბალია. ხო, რა თქმა უნდა, წოდვებია, კაცო. ერაზიზამ ახლა საქართველოს ხვარდი იმარხებიან ამერიკ ევროპაში საცხას კანადაში რა ვიცი ავსტრალიაში კუდა იმარხონ და ფული ხო უნდა იგი გასპასიანია იქ იმარხებიან ახარდე იმარხებიან ან ვინდა მარხავს მაგათაკ დიახ მადლობა თქვენ რომ დაგვიკავშირდით და გაგვიზიარეთ თქვენი სათქმელი სხვადასხვა მე ძალიან ბრაზდები ხოლმე როდესაც ვეცნობი სხვადასხვა მონაცემებს და ფაქტებს, აი არ დავასახელებ, მაგრამ პოლიტიკოსია ერთი, რომელიც ბალიზე იშენებს სასახლეს. ბალიზე, კუნძულზე. არ ვიცი რა ვთქვა, აი რა შეფასება გავაკეთო. და თქვენ ვერ წარმოიდგენთ რა როგორი უბნები გაჩნდა თბილისის შემოგარენში და სხვა ქალაქებზე არ ვისაუბრებ და სხვა კურორტებზე და სხვადასხვა მიმართულებებზე. თბილისის შემოგარენში გაჩნდა ახალი უბნები, სადაც სასახლეებით და ფუფუნებით არის, ასე ვთქვათ, გამორჩეული ეს უბნები. სურათებიც კი იშვიათად ქვეყნდება, იმიტომ რომ ბუზი ვერ აღწევს ამ უბნებში, მდიდრების უბნებში. და ესენი სულ პოლიტიკურ და ბირი და ბიზნეს ელიტების წარმომადგენლები არიან. როდესაც პენსიონერი არავის არ ადარდებს, არც სახელმწიფოს, არც ოპოზიციის დიდ ნაწილს და არც ბიზნესს. ზარია გადაცემაში გისმენთ? მოგესალმებით ბატონო. მოგესალმებით, გამარჯობა. სამწუხაროდ პენსიონერი ვარ, ამჟამად. დიახ. პენსიონერობა დღეს ასე ვქრა. რა შევანდა რომ რაღაცა წარმოუდგენელი სენსი შერო ვერ არსებო იქ შვილიშვილის რაღაცა რომ ეკუცა ხო კიდე გული ხო გაქვს ადამიანს რომ რაღაცა კიდე გაახარო რაღაცა კიდე ასიამუნდო რა თქმა უნდა ეს ყველაფერი გარდა საერთო ჯამში დღეს ახლა ხელისუფალი ვინც არყალა იქა პენსიონერების ბრალიც ბევრია ვის მუშაობის იმათი ბრალიც ბევრია ვის პენსიონერების გახდებიან იმათი ბრალიც ბევრია და ამ პენსიონერებმა ერთხელ საფრანგეთში გაფიცვა მოაწეს თავიანთი უბრალების გასაუმჯობესებლად. და უდგენ გომში პატარა ბავშვები. ჟურნალისტი ეკითხება ერთ პატარა გოგონას. შენ აქ რა გიტაო, შენ პენსიონერი ხო არა ხარ, ამან გვეძებდა ხარ. შუბეთ თუ გავხდები ფანტაზიის პენსიონერიო. ამო ვიაზრონოს ასე რაღაცა ხოუდა და ჯანდაბას ეგლა აღარა ხარ შენ მაგრამ მოგიდა რომ შენი გოგონა საღირტოში რატო უნდა იყოს ის უშევარია თუ უსაკმულია თუ წურველა აქვეყნისა გაზრდას თავზე აი რისკულზე ეკითხები ეხლა დღეს რა ხდება ქართულ ოცნებაში და თეატრული ან ზოგი დაასახელებს რომ განათლებულია არის ეს არის თავარი მაგის განათლება ზოგი შამში თავში ის განათლებულობა როგორ შეგონა სულ მოახმარეს დაწყებებინა პასუხებდა რუსია ბაგატი საქმე რასებებდნენ და უბედურობა ის კი არ არის აი ვისაც მაგათი ჯერ აი მაგათი დედავატები ყველასი რა მადლობა თქვენი სათქმელი გასაგებია როგორ ცხოვრობენ დღეს პენსიონერები რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით არის თუ არა ქვეყანაში სათანადო ღირსეული გარემო
იმისთვის, რომ ადამიანებმა შეძლონ განსაკუთრებით პენსიონერებმა ნორმალურად მაინც ცხოვრება. და ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ აი ზოგიერთი პენსიონერი საერთოდ არ ყავს ოჯახი. ხომ ხდება ასეთი შემთხვევები? აი როგორ უნდა იარსებოს? ვისაც ოჯახი ყავს, ის შვილიშვილებიც ხომ სადღაც დასაქმებული არიან და სასაცილო ხელფასებია, რომლითაც როგორ შეიძლება, როგორ უნდა შეძლოს ადამიანმა, ახალგაზრდა ადამიანმა ცალკე თავისი თავი ირჩინოს, თუ საკუთარი ოჯახი ყავს, ეს ოჯახი არჩინოს და აგრეთვე უნდა იზრუნოს საკუთარ პენსიონერ ბებია, ბაბუაზე ან მშობლებზე. ხომ ეს ასეც უნდა გააკეთოს ქართველმა კაცმა, მაგრამ როგორ შეძლოს, როდესაც არ არის გარემო შესაბამისი. ზარია გადაცემაში გისმენთ? ალო. გამარჯობა, გისმენთ, ეთერში ხართ? მინდა ამ პენსიებზე ერთი ორი სიტყვა ვეცვა. კი ბატონო, გისმენთ. განა ახლა სახელმწიფოს უჭირს რომ პენსია გაზარდოს, გიდა 1000 ლარი, გიდა 1500 ლარამდე აიყალოს, არაფერი პრობლემა არ აქვს, მაგრამ თუ დააკვირდებით როგორც კი პენსია მოიბატებს, იმ წუთში ფასები იზრდება. ფასები იზრდება და მე რა ეშველება იმ კაცს იქ რომ მუშაობს, ხელფასზე რო არის, ხელფასზე რო ეხულებს და იმას არავის ხელფას არ მოუმატებს, იმას რაც უნდა იყიდოს, თორემ პენსიონერი კი შეძლებს რომ მოუმატებს იმ 500 ლარი, 1000 ლარი შეძლებს რომ იყიდოს დიჩინოს თავი, მაგრამ აქეთ მეორე მხარე რა ქნავს, მეორე 500 ლარს ოღებულობს ხელფას და ოჯახი რო აქვს, საერთოდ 3 შვილი ყავს, 4 შვილი ყავს, იმას 1500 ლარი არ ყოფილის, წელში რა ქნას იმას. ეს კაცი რო გამოვიდა და შვილიშვილებს იმაზე რომ რას ვერ ყიდულობ, მე 450 ლარს ღებულობ პენსიას. დიახ. შვილიერად, შვილიშვილებსაც ჩემთან ვიდახავ და იბათავდა. თქვენ 70 წელზე მეტი ასაკის ხართ ალბათ, ხომ რაღაც? ხო, მაგრამ თავარი მაინც ეს არის რომ პენსიის გაზრდა უნდა მოხდეს ეტაპობრივად უნდა მოხდეს. და უნდა მიაღწიოს თან პარალელურად ხელფასები უნდა გაიზარდოს. ხელფასები თუ არ გაიზარდა პენსიის გაზრდა მაშინაც გამოიწვევს ფასების გაზრდა სასაფრებულები არიან ეგეთი ეს ბიზნესმენები სასაფრებულები არიან პენსია როგორც მოიბატებს მაშინაც ხელფასები იზრდება. დიდი მადლობა. ეს ვიდოდა რომ ვეთქვა. დიდი მადლობა ამ კუთხით გეთანხმებით რომ ბიზნესი წარმოუდგენლად უსამართლოდ იქცევა, როგორ შეიძლება ახლა მსხვილ ბიზნესს ჩვენ სამართლიანობა მოვთხოვოთ აი ეს სიტყვის დონეზე, მაგრამ უნდა არსებობდეს კანონმდებლობა, რომლის თანახმადაც თუ შენ შემოგაქვს კონკრეტული პროდუქცია, მისი გაყიდვა შეგეძლოს მაქსიმუმ 2 მაგ ფასად, მაქსიმუმ. მაგრამ 1000%-იანი და 3000%-იანი მოგებით რომ ყიდიან პროდუქციას, ეს უკვე დანაშაულია. და სწორედ ასე ხდება, გეთანხმებით, როგორც კი პენსია მოიმატებს, მაშინვე ფასებიც იზრდება ამავდროულად და ეს ინფლაცია ყლაპავს პენსიის მატებას. გვახსოვს ჩვენ რომ კონკურენციის ეროვნულმა სააგენტომ 1 თუ 2 ფაქტი გამოავლინა რამდენიმე თვის წინ, სადაც გაირკვა რომ აფთიაქები მედიკამენტებს ყიდიდნენ 3000%-იანი ფას ნამატით. 3000%-იანი ფას ნამატით. წარმოგიდგენიათ რა მხელა რიცხვებზე გვაქვს საუბარი და მედიკამენტები უფრო ხშირად ესაჭიროებათ სწორედ პენსიონერებს. და როგორ უნდა იარსებოს ასეთ პირობებში პენსიონერმა. მე არ მინდა რომ რაღაცნაირად მხოლოდ კრიტიკული ვიყო, თუ კი რაიმე კეთდება, მოდით ამაზეც გავამახვილოთ ყურადღება და თავად დაგვირეკეთ ჩვენი საზოგადოების წევრებმა, განსაკუთრებით საინტერესო იქნება პენსიონერების შეფასება. ზარია ეთერში გისმენთ? გამარჯობა თებია. გამარჯობა, გისმენთ ყურადღებით. აი რამდენი ხანი ვჭალობთ გამოვედი ხარზე და მიხარია. ძალიან საინტერესო საკითხია. 60 წლის სტაჟი მაქვს მუშაობენ. 60 წლის. 90 წლის ხდება. როგორ უნდა მეყოს პენსია, რომ ერთი მემსი ჭირდება და 600 ლარი ღირს. ჩემი პენსიები არის 450. როგორ იყიდო, ან ის მემსი და ან როგორ რითი ჭამოდა, რითი იკვებო. ესეთი უსამართლობა შეიძლება? თვითონ 14-15 რომ დაინიშნეს. ერთი მოვიგნეთ ჩვენამდე კითხოს,
ეს დაინტერესე საიდან გიხსნით აგრევე მათ ხალხს ამ თანხებს და პენსიონერებს მოგაგდა ფორმებს დაატილარი და უცხოეთელარი. ჩვენ ადამიანები არა რაც სამწეში ჩვენ ხელფასიდან გაკავდა. რაც არ ვიკავები ჯანდაცვა, სასაქმე და სოციალური ყველაფერი და ამის ღირსები რაც ესეუბები რაც რა. მადლობა თქვენ. ხმამია თუ ვინოს დიახ. ეს კიდევ რა საკითხი გენოცადი ადრება ობიექტივმა თქვა რომ აცხადებდა თუ მოხვიდოდის დანაზოგი რო ხონდა მაშინ გვაიზულებდნენ და ეს სამსახურები რო უნდა დაგვეკავებინეს სალაროში გადაგვერიცხა თანხა ისიც ხო შეგვიჭამეთ მეგონა რომ რატომ მეუღდება კი ბატონო ანაბრების პრობლემას ეხებით და ეს ადრეც გვისაუბრია ჩვენ და პატრიოტთა ალიანსი ბევრს საუბრობს ამაზე განსაკუთრებით და პროგრამაში აქვს ნამდვილად ჩულო იმედი ქონდა რომ სიბერეში მაინც რაღაცა ჩვენთვის გვექნება იქ შვილები იქ რაღაცა და ჩვენ ვიქნებით იმ რა შვილა სიბერეში გამოგვადგა რამეში და არაფერი მადლობა თქვენ ზარისთვის გეთანხმებით ეს მნიშვნელოვანი პრობლემაა ეტაპობრივად მაინც უნდა დაიწყოს სახელმწიფო ამ ვალის გასტუმრება ვალად აქვს აღიარებული ხომ სახელმწიფოს მაგრამ გასტუმრებაზე უარს ამბობს პრაქტიკულად და ეს ძალიან ცუდია რაღაც ნორმად გადაიქცა რაღაც ჩვეულებრივი ამბავია თითქოს როდესაც პენსიონერი უნდა იჯდეს სახლში არაფრით არ იყოს დაკავებული ძირითადად ამ 350 ლარით მოიშოროს სახელმწიფომ ეს პასუხისმგებლობა და პენსია ასეთი მისცეს მაგრამ რატომ თორე კი რატომ მაგალითად ტანსაცმელის შეძენა პენსიონერს არ ჭირდება წელიწადში რამდენჯერმე მაინც რატომ არ სჭირდება სჭირდება ლამაზად ჩაცმა ყველას უყვარს გემრიელად კვება ყველას უყვარს განსაკუთრებით პენსიონერს მე ვისაუბრე იმაზე რომ ხანდახან წელიწადში ერთხელ მაინც ხომ უნდა შეძლოს პენსიონერმა რომელიმე კურორტზე დასვენება თუ კი ის ვთქვათ დიდ ქალაქში ცხოვრობს და ჰაერის ტემპერატურა ჰაერის ხარისხი ძალიან ცუდია აი ამ პატარა წვრილმანების შექმნაზე ინიციატივების აღებაზეც არ ფიქრობს არც პოლიტიკოსი არც მთავრობა და არც ოპოზიცია ეს საგანგაშოა და მტკივნეულია ძალიან რატომ უნდა იყოს ასეთი უყურადღებობა ზარია გადაცემაში გისმენთ საღამომშვიდობისა ილია საღამომშვიდობისა გისმენთ ყურადღებით ილია შილო რა დასანანია რომ ეგან ნახე ის უცხოეთის პენსიონერი როგორ კოხტად იყო ლაღად იყო და არ ზრუნავდა გარდა იმისა კარგად ეცხოვრა სანამ სიცოცხლე ექნებოდა უფლისგან მომჭირებული მე მინდა ჩვენ მთავრობას მივმართო რამდენი მთავრობას მოვიდა ჩემოშვილო ერთი ხალხისთვის არ მოსულა მხოლოდ მარტო მოდიან ხალხის სახელით რომ კარგად მოწყდნენ კარგი ცხოვრება მოიწყონ თავიანთი გარემოცებისთვის და იცხოვრონ ლაღად მე ხლა დიაწულუკიანს მივმართავ და მთავრობის შემადგენლობას რატო საგამოძიებო ის იყო 13 წელიწადი გავიდა ნაციონალური მოძრაობის დასამართლება თუ უნდათ აქამდე გაესამართლებინათ ყველაფერზე ლაპარაკობენ გარდა სოციალური თემისა რომ გადაფარონ რომ ხალხმა გადაიტანონ ყურადღება და თან ამბობენ რომ ამდენ ნიშნა ეკონომიკური დაგვაქვსო თუ კარგი ეკონომიკური დაგაქვს პენსიონერი როგორ უნდა გეჯავრებოდეს და ამხელა ხელფას როგორ უნდა ინიშნავდეს არ აქვს ჩვენი აქ მთავრობას მივმართავ და როდესაც ამ ქვეყნიდან წაყვას უფალი მოგთხოვთ უფალი რომ ჯერეთი პენსიონერები დაყავით და მე 35 ლარებსო ვიგდებ არ აქვს ჩვენი აქ სხვათაშორის ქალბატონო პენსიონერები პენსიით რატომ არ ცხოვრობთ რატომ უსიცხლოები ხარდა თან კიდე რო ამბობთ დინარაზე ზარქუარო ჩვენო გამარჯვების იმედი გვაქვს კიდე ეხლა რომ ის მოდის რა ქვიან მერობის არჩევნებია მე მგონი თვითმმართველობის კი საკრებულოები მერები გამგებლები რატომ მგონიათ რომ
ხალხი მოწონს და გაიმარჯვებენ. უგედურება ისიც რა არის, რომ ნაციონალები და ხოციონალები ერთნი არიან და ხალხს როგორ გვაშტერებენ, აი ეს არის უგედურება და რატო გაქვთ იმედი, რომ თქვენ ხალხი გააგამარჯვებინებთ. თქვენი ტკბილიენით ვერ გავიგეთ თქვენ მოსახლეობა. დიდი მადლობა ქალბატონო თქვენ შეფასებისთვის. მადლობა იმისთვის, რომ ასე ობიექტურად უყურებთ ვითარებას. ყურადღების გადატანის საკითხში გეთანხმებით აბსოლუტურად. ახლა საუბრობდნენ იმაზე ბოლო თვეების განმავლობაში გადაგვატანინეს ყურადღება, რომ ჩვენო ავკრძალავთო ნაციონალურ მოძრაობასო და მასთან ერთად სხვა პარტიებსო. ახლა დღეს გამოვიდნენ და თქვეს, რომ ისა უნდა გადავდოთო აკრძალვაო, ჯერო თვითმმართველობის არჩევნებს ჩავატარებთო და მე ავკრძალავთო. კიდევ ერთი ტყუილი. ხომ სჭირდებათ ახლა ამ არჩევნების დროს საფრთხობელა, როგორც ნაციონალური მოძრაობაა და იმ ბოროტებზე ადვილად გაიმარჯვებენ და მოიხვეჭავენ. აი ეს გეგმა აქვთ ყოველ შემთხვევაში, მოიხვეჭავენ ძალაუფლებას. შემდეგ გახარიას დაკითხვის თემა ატრიალებენ 2 დღეა ამას. ვის აინტერესებს გახარია, რა უპასუხა წულუკიანს. ეს აინტერესებს პენსიონერს თუ ის რომ უნდა მიხედონ ქართულ ხალხს ბოლოს და პენსიონერს რომ ღირსეული იყოს ცხოვრების დონეც და თავად პენსიაც. ეს უფრო აინტერესებს ჩემი აზრით. ამაზე გეთანხმებით ქალბატონო, ერთ სიტყვას არ იტყვიან. არ უნდათ და იმიტომ თვითონ უნდა დაენიშნოთ 14,000 ლარიანი ხელფასი პარლამენტში და სხვა უწყებების ხელფასებს რომ გადახედო გული გაგისკდება საერთოდ ღარიბი ქვეყანა ხომ ვართ ვითომ მაგრამ მთავრობის წევრებისთვის მდიდრები ვართ ხოლმე როგორც ჩანს. ზარია გადაცემაში გისმენთ? მეც ხელი მოუმართოთ და მე მაინტერესებს გიგაურს რატო არ იჭერენ? თქვენ როგორ აფასებთ? გავიგე გიგაურთან დაკავშირებული შეკითხვა, პენსიონერების მდგომარეობას საქართველოში როგორ აფასებთ, ქალბატონო? რო გამოსწორდეს უკეთესია. დიახ. კი, მეც პენსიონერი ვარ, 76 წელსა ვარ. 450 მაქვს პენსია. დიახ. მადლობა თქვენ რომ დაგვირეკეთ და თქვენი სათქმელი ბრძანეთ. ვინც დასაჭერია უნდა დაიჭირონ, კანონმა უნდა იკანონოს, მაგრამ როგორც ხედავთ, მუდმივი ტყუილების ქვეშ ვაცხოვრებენ. კომისია შექმნეს, რომელიც არ ვიცი, აგვისტოს ომს ვიძიებთო, ჯერ თქვეს 2 გენერალი დაკითხეს, შემდეგ ერთ-ერთი ბიზნესმენის საქმეზე გადავიდნენ, შემდეგ კიდე სხვა თემაზე და ასე თემიდან თემაზე დადიან. როგორ 2 გენერლის დაკითხვით აგვისტოს ომი გამოიძიეს? სულ მიივიწყეს ახლა აგვისტოს თემა, სულ სხვა რაღაცაზე საუბრობენ 20 ივნისის თემაზე, გახარიამ რომ აქცია დაარბია, ამაზე საუბრობენ. ქაოსი, სრული ქაოსი. ზარია ეთერში, მოგესალმებით, შეგიძლიათ დაიწყოთ. საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობისა. სანამ ჩვენ ხალხი იმას არ გავიგებთ, არ მივხვდებით იმას, რომ ის პენსია რო გვაქვს დაბალი და იმათ რომ მაღალი ხელფასი აქვს, ეს ხელისუფლების ბრალია და არა საზოგადოების და ის რომ ფასებიც იმატებს, ესაც რომ ხელისუფლების დასარეგულირებელია, ეს ყველაფერი უნდა მივხვდეთ და იმიტომ უნდა უთხრათ უარი ამ ხელისუფლებას ზუსტად. აი ახლა ეს კომისია თუ ვინმე აზროვნების უნარია, ყველა უნდა მიხვდეს, რომ დამნაშავე არის ოცნება. ნაცებთან ერთად. აი არავის არის თავის გასამწყნარ საქმეს ამბობენ ყველაფერზე. აი გახარია ეხლა თუ ასეთი დამნაშავე იყო, შეკაიკაცო, შინაგან საქმეთა მინისტრი რო იყო, ამდენი რაღაცა დააშავა და მე პრემიერ-მინისტრად რო ირჩევდი და ახლა ამას მე მირჩევ და მე მეუბნები ამ იმას, არა გცხვენიათ მართლა? დიახ. აგებძანდებოდეთ. დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის. საერთოდ ასე ხდება ხოლმე ქვეყნებში, თუ კი პრემიერ-მინისტრი ცუდია და რამეს დააშავებს, მაშინ ამაზე პასუხისმგებლობას იღებს ის პარტია, რომელმაც ეს პრემიერ-მინისტრი მოიყვანა. გახარიანს საკითხზე, ახლა ჩვენ რომ გვაჯერებენ და გვეუბნებიან, ცუდი იყო, გახარია მე არასდროს არ მომწონდა არც პრემიერ-მინისტრობის დროს, არც შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს და არც ახლა მომწონს სიმართლე გითხრათ. მაგრამ ქართული ოცნება ჩვენ რომ გვეჩხუბება ქართულ ხალხს, გახარიაო ასეთი და ისეთი არისო აგენტურაო. აგენტურა თუ იყო და თუ არის, რატომ მოიყვანე შენ ეს პრემიერ-მინისტრად და შინაგან საქმეთა მინისტრად? აგერ არა გაქვს სუსი და საგამოძიებო უწყებები და შეგესწავლა ნამკაცის ბიოგრაფია. ზარია ეთერში გისმენთ, არ ავცდეთ თემას, ძალიან გთხოვთ, ბოლო წუთები რჩება თან. მოგესალმებით, დაიწყეთ გთხოვთ.
ახლა პენსიები მასთან არის ნაგებულები, ასეთი მასთან შეგდება აქტიულება. ცუდად ისმის ძალიან ეთერში ხმა. წუხვარ იქნებ ხელახლა შეძლოთ მოასწროთ 3-4 წუთი დარჩა გადაცემის დასრულებამდე და ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით ყველა ზარი მივიღოთ, რომელიც ეთერში შემოვა. დღეს ჩვენ საგანგებოდ გადავწყვიტეთ, რომ არ მიგვეცა პოლიტიკური სპექტრისთვის იმის უფლება, რომ ეკარნახათ ჩვენთვის დღის თემა და გადაცემის თემა, ამიტომ რაზეც არ სურთ საუბარი, იმაზე ვსაუბრობთ, ეს არის პენსიონერების ცხოვრების დონე საქართველოში და სოციალური ვითარება. მორიგი ზარია, გისმენთ? იმადონო პენსიაზე შეწყვეტებით ვამბობ, ერთი რა პენსია არც თქვენია 14,000 ღებულობს ხელფას და შენ 350 პენსიას მოიგებ და ამას ჩვენ ვლაპარაკობ და უსმენთ. ესენი არის გასაწყვეტი. საქმე არ ვიღებ 14,000 და ვიღაციგენი პაჭაბუჭანი ეკუები. რომლებსაც ერთხელ არ გამოუყენებიათ საპარლამენტო ტრიბუნა, რომ ხალხის დასაჭირზე ილაპარაკო. სუყარა, მაგრამ აი ასე სანამ უნდა ვილაპარაკოთ. მე იმას ხელ ვიძახი, დასაჭერი თქო, ზურა დეიჭი რომ მიზროზე ის თქო, ახლა რო წააგდებს ენას და ახლებებს, ხრელებს, რაღაც აყვი არა. დიახ. 14,000 მანაც ღებულობს. არა, ვინმე პატრონი იყავსო, რომ იგი გამოკითხო რატო ამგეს დასა და იმას მე რატო 350 თქვა, სახი ვერ მეიტან ვიღებ ფულს. მაგაზინაკლები თორფილი ყავს, მაგაზინაკლები ჩამას მოვიცით. მაგაზინ სამხოსანა კაცი თუ თუ დამსახურება გაქვთ მაგათზე მეტი, თქვენ პენსიონერებს მოგმართავთ. დიახ. ვიღაცა პატრონი ხონდა იყო და ამ ხელფასებს ხონდა, ახლა იმ ნაციონალები ჯინიზად ეიმიქნენ, ამ ხელაპენსია, ვიღა. ხელფასი. აბა შამევიდე. პენსიაც დიდია, სხვათა შორის, პენსიონერის პენსია არის 1035 ლარი, ხო? რამდენი დეპუტატი გვყავდა ჩვენ შევარდნაძის დროიდან კი არა და უფრო ადრეც კი, იმ დროიდან ყველა პარლამენტის წევრს, ვინც იყო 1035 ლარს უხდით სიცოცხლის ბოლომდე პენსია და უმრავლესობას არანაირი დამსახურება არ აქვს, მოდით სიმართლე ვთქვათ. არ გვინდა, არაფერი არ გვინდა. მაგენზე ნაკლები ვინა ესეთი? ამ დინანაძეზე ნაკლები, ამ ჩაჯის კეთილი. დიდი მადლობა დრო ამოგვეწურა სამწუხაროდ. ეს გადაცემა იყო საკმაოდ კარგი შესაძლებლობა იმისთვის, რომ ეთერის მეშვეობით მიგვეწვდინა ხმა პოლიტიკური სპექტრისთვის, ოპოზიციისთვისაც, პოზიციისთვისაც, დანარჩენი საზოგადოებისთვის და ყველასთვის, თუ რას ფიქრობენ ჩვენი ძვირფასი პენსიონერები, გამორჩეული წევრები ჩვენი საზოგადოებისა, დიდი სითბოთი, სიყვარულით უნდა მოვიკითხო ყველა პენსიონერი, ვუსურვო მათ ჯანმრთელობა, სიხარული და ვისურვოთ ის, რომ მოესწროთ თქვენ და შემდეგ ჩვენ შედარებით ახალგაზრდა თაობა, რომ ამ ქვეყანაში დაფასებული იყოს ქართველი ადამიანი, საქართველოს მოქალაქე და ღირსეული იყოს გარემო ცხოვრებისთვის, ყველასთვის, როგორც ახალგაზრდისთვის, ასევე თქვენთვის დიდი სიყვარულით გეუბნებით პენსიონერებისთვის. ილია ჩაჩიბაია ვუძღვებოდი დღევანდელ სტუდია ნომერ 8-ს. გემშვიდობებით, აქვე გეტყვით იმასაც, რომ ჩვენ ამ დღეების განმავლობაში დიდი დოზით გვექნება ეთერში რელიგიური ფილმები და გადაცემები. იცით, რომ ეს რელიგიური თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი კვირაა და დარწმუნებული ვარ, მოგეწონებათ ჩვენს მიერ შემოთავაზებული პროგრამა. მათ შორის პირდაპირ გადაცემებიც იქნება. ნახვამდის.